ეს რე შეიყვარა ღმერთმან სოფელი ესე, ვითარმე ძეცა თვის მხოლოდ შობილი მოსცა მას, რათა ყოველსა, რომელსა რწმენეს იგი, არა წარწყნდეს, არამედ აქუნდეს ცხოვრება საუკუნო. ამინ. თანამედროვე ცივილიზებულმა სამყარომ ადამიანთა ყურადღება ფიზიკური არსებობისაკენ, მატერიალური კეთილდღეობისაკენ მიაპყრო და სრულიად დაგვავიწყა სული, რომელიც მარადიულია და რომელიც გარდაცვალების შემდეგაც განაგრძობს ცხოვრებას. ადამიანები გაამაყდნენ საკუთარი მიღწევებით, წარმატებებით, კერპად გაიხადეს საკუთარი თავი და დაივიწყეს ლოცვა, ეკლესია და თვით უფალი. ჩვენთვის, ქრისტიანებისათვის, ცხოვრება მიწაზე ესაა სკოლა, სადაც ვსწავლობთ თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ ჩვენთვის აღდგომა და მარადიული სიცოცხლე. დროა დავფიქრდეთ საკუთარ სულზე. ლოცვით, მარხვით, სინანულით, ურთიერთდანდობით, მიტევებით, სიყვარულით და კეთილ საქმეთა ქმნით განვიწმინდოთ საშინელ ცოდვათაგან და სული ჩვენი მოვამზადოთ მარადიულ სასუფეველში დასამკვიდრებლად. ჩვენი გადაცემა საუბარი მოძღვართან განკუთვნილია ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის. იგი დაგეხმარებათ სარწმუნოებასთან დაკავშირებულ საინტერესო საკითხების გადაწყვეტაში. სადაც უნდა იყოს ჩაშხის ზღვის ეზოში. ეს არის. დავქერდეთ და მთელი ჩვენი ყურადღება ვიმართოთ უფლისკენ და გოლგოთის მთისკენ, სადაც კაცობრიობისათვის ჯვარს ეცვა მაცხოვარი. ვაგორთხე უწმინდესო და უნეტარესო მეუფეო, ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე მერთო ჩვენო შეგვიწყალედე ჩვენ. ყველა ერთად ვთქვათ მამაო ჩვენო. მამაო ჩვენო, რომელი ხარ ცათა შინა, მინდა იყავ სახელი შენი, მოვედი სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა, პური ჩვენი არსობისა, მომეთ ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მივუტევებთ თანადებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენგან საცდელსა, არამედ მისცენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა ძალი და დიდება, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე, ყველამ ერთად ვთქვათ ამინ. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე მოგვიწოდებს სრულიად საქართველოს, რომ გავაძლიეროთ ლოცვები, იმიტომ რომ ღმერთი სულია და ჩვენგან უპირველეს ყოვლისა მოითხოვს სულიერ თაყვანისცემას. მან თქვა, მე ცხოვრებაში იმაზე მეტი არ გამიკეთებია, რაც მე 7 წლის შემოვიტანეო საქართველოში. აი სწორედ ახლა ჩვენ ვკითხულობთ 12 საათიან ლოცვას. მე წავიკითხავ და თქვენ მოისმინეთ. რომელი დამკვიდრებულ არს ეწევნითა მაღლისათა, საფარველსა ღვთისა ზეთთათასა განისმენოთ, უას უფალსა ხელისამპყრობელი ჩემი ხარ შენ და შესამედრებელი ჩემი, ღმერთი ჩემი და მე ვესავ მას. რამე თუ მაგისცე შენ საფრისგან მისგან მონადირეთასა და სიტყვისა მისგან გასაქცომელისა, ეს საშულითა მისთა გფარვიდე შენ და საგლე მისთა და ესვიდე. და როგორ მოგადგე შენ მისი. არა გეშინოდე შინსაგან ღამისა და რომელი ფრინავს დღისი ღვაწისა, რომელი ომლესა შინა შემთხვევისაგან და ეშმაკისა შუა დღისა. და ეცნე მათ შენსა და სეულ და ბევრ მარჯვენ შენსა. ხოლო შენ არა მიგიახლენ, ხოლო შენ თვალთა შენ და ხედვილი საგებელი ცოდვილთა იხილო, რამე შენ უფალი ხარ სასო ჩემსა და მაღალი გიყოფიე შესამედრებლად შენდა. არა შევიდე შენ და თვირი და გვემა არა მიახლო საყოფელთა შენთა. რამე თუ ანგელოზთა მისთა უბრძანებიე შენთვის დათა შენდა, ყოველთა შინ და გზათა შენთა, ხელთა მათ დაგიპყრა შენ, ნუსა წაცე ფასაფერხი შენი, ასფისა და βασილისკოსა და ღვიტოდე, დასკუნო შენ ლომი და ვეშაპი რამე თუ მე მესმი და ვისნა იგი და დავიფარო იგი. რამე თუ იცნა სახელი ჩემი, მახო ჩემდამო და მე ვისმინო მისი და მისთან ავიყო ჭირსა შინა მიხსნა იგი და ვადიდო იგი, მეგრძელობითა განვადგო იგი და უჩვენობას მათმორებაი ჩემი. დიდება მამასა და ძესა და წმიდასა სულსა, აძამარა დიდ და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, ალილუია, დიდება შენზა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენზა ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენზა ღმერთო ჩვენო, დიდება შენზა. მოწყალების კანი გაგვეკურთხევლო მშვილდმშობელო, რათა რომ მე შენ გესავთ, არა დავეცნეთ, არამედ განვე წინამძღოლთა მტერთაგან, რამეც შენ ხარ ცხოვენ ასე სავისა ქრისტიანესასა, ყველამ ერთად ვთქვათ, ამინ. ამინ. დღეს სრულიად საქართველო აღნიშნავს თავისი ეროვნული დამოუკიდებლობის დღეს. ეს ბედნიერება რომ 26 მე დავარქვით ბოლოს, მაგრამ ქართველი ერი არის ღვთის ერი, მან სულ დამოუკიდებლობით იარა. შეიძლება ფიზიკურად ჩვენ ვიყავით ხალხად დამორჩილებული, მაგრამ ჩვენ სულიერად თავისუფალი ვიყნით. აი ამ დღეს ჩვენ ამას დღესაც ვსაუბრობ. დღეს არის ყველამ უნდა ვიცოდეთ ჩემი სულიერი შვილის მერაბ კოსტავას დაბადების დღე და მე მინდა მისი თამადობით ყველა მამულის შვილი, ვინც წასულია ჩვენგან მთისა და მამულისათვის, ღმერთმა ნათელში ამყოფოს. ოთხლებისთვის და ჩვენთვის და საქართველოსთვის გადავიხდით მცირე პარაკლისს. მერთი უფალი და გამოგვიჩნდა ჩვენ კურთხეულ არს მომავალი სახელითა უფლისათა. არ უფალო ერი შენი და კურთხე სამკვიდლებელი შენი. ძვირა ბარბაროსთა ზედა ჯილდა ცულს ეცა ჩვენ სამვარიშე და საფარველსა ქვეშ მისა დაიცე რათა ვიტყოდე უფალო დიდება შენდა. რამე თუ შენ ხარ მეუფე მშვიდობისა და მაცხოვარი სულთა ჩვენთა და შენდა დიდებასა აღლავლეთ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აზამარადის და უკუნითი უკუნისამდე. ახო. სიბრძნით წარდგომა ფსალმუნი დავითისი. მოვიხსენო სახელი შენი ყოველსა შორის თესლსა და თესლსა. ისმინე ასულო და იხილე და მოჰყავ გული შენი. მოვიხსენო სახელი შენი. უფლისა მიმართვილოცოთ. ყოველი სული აქებდით უფალსა. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მის და აქებდით მას სამყაროთა ძალითა მისისათა. ყოველი სული. ერთყოფად ჩვენ და სმენად წმინდისა სახარებისა, უფალსა ღმერთსა ჩვენსა ვევედნეთ. სიბრძნით აღემართენი და ისმინეთ წმინდა სახარება. მშვიდობა ყოველთა. ლუკასა. წმინდისა სახელებისა საკითხავი. მადლისა შინ ადგა მარიამ ტაძარ და მთად გეგზო რა ქალაქად იუდასა და შევიდა სახლსა ზაქარიასა და მოიკითხა ელისაბედ და იყო ვითაც ესმა ელისაბედს მოკითხვა მარიამისი ნებოდა ღრმა იგი მოცესა მისა და აღივსო სულითა წმინდითა ელისაბედ და ხმა ხოხმითა დიდითა და თქვა ურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და ურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა და ვინა ჩემდე ესე რათა მოვიდეს დედა უფლისა ჩემისა ჩემდა რამე თუ აჰა ესერა ვითარცა იყო ხმა მოკითხვისა შენისა ყურთა მომარჩენთა დებოდა ხმა ესე სიხარულით მოცესა ჩემსა და ნეტარაც რომ ესარწმენეს რამე თუ სასრულებად ყურთა მათ მისა მიმართ უფლისა მიერ და თქვა მარიამ ადიდებს სული ჩემი უფალსა და ნიხარა სულმან ჩემან ისა მიმართ მაცხოვრისა ჩემისა რამე თუ მოხედნა სიმბოლო დედამხელისა თვისისა რამე თუ აჰა ესერა ამიერდ მე ყოველი ნათესავნი რამე თუ ჩემთან ადიდებული ძლიერმან და მიდა სახელი მისი და დადგა მარიამ ელისაბედისთან სამ თვე და დარვიდა სახით თვისა. ისმინე ჩვენი ღმერთო მაცხოვარო ჩვენო სასვაო ყოველთა კიდეთა ქვეყანისათაო და რომელი არიან ძმათა შინა შორის და ფინებელ და მოცხალე ექმენ მეუფეო შეცოდებათა ჩვენთა და შეგვიწყალენ ჩვენ. რამე თუ მოცხალე და განსმოყვარე ღმერთი ხარ და შენ და დიდებას აღვავლენ მამისა და ძისა და წმინდისა სულისა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. უფლისა მიმართ ვილაცეთ. ოი ყოვლა წმინდაო დედოფალო ღვთისმშობელო უმაღლესო წმინდათ ანგელოზთა და მთავარანგელოზთაო და ღობელთა დაბადებულთა უპატიოსნელს შეუთემდეთო შემწეო უსასოთა სასო გლახაკთა შესამედრებელო წუხერების ნუგეშირი მსმენელო შერთა გამომსდელო შიშველთა სამოსეო სნეულთა მკურნალო ცოდვილთა ცხოვრებაო და ყოველთა ქრისტიანეთა შემწეო და შესამედრებელო ოი ყოვლად მოწყალეო დედოფალო ქართულო ღვთისმშობელო მოწყალებითა შენი დაცხოვ და შეიწყალე თივდაცული ერი ჩვენი მეუფება მისი საქართველოს პრეზიდენტ მთავრობა და მხედრობა მისი და უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსი დიდი მეუფე მამაი ჩვენი ილია ყველა სამღვდელონი მიტროპოლიტნი მთავარეპისკოპოსნი ეპისკოპოსნი და ყოველი სამღვდელო სამოლოდნო წესნი ხედავ მთავარნი ქალაქ მთავარი ქრისტეს მოყვარე მხედრობა და კეთილის ყოფილი ჩვენი და მართლმადიდებელი ქრისტიანენი სამოციქულთა შენ დაპატიოსნენ დაიფარენ. ევედრე დედოფალო შენგან უთესლოთ განხორციელებისა ქრისტე და ღმერთსა ჩვენსა რათა შეუჩვენ ძალითა თვითა უძლეველითა ხილულსა და უხილავსა მტერსა ჩვენსა ზედა. ოი ყოვლად მოწყალეო დედოფალო ღვთისმშობელო აქ მოგვიყვან ჩვენ სიღრმეთაგან ცოდვასა გვიხსენ ჩვენ. სიღრმელისაგან სრისა ძვრისაგან ცეცხლისა მახვილისა დედამორთვლისაგან. უცხო თესლომისაგან ბრძოლისა და უცნაურისა სიგრძე და მტერსასა და გამსხრისა და ოლისაგან, სიკვდილით შემოსვლისა ტულებისა და ყოვლისაგან ბოროტისა. მოგვეც დედოფალო მშვიდობა და სიმცენე, მონათამაშეთა მართლმადიდებელთა ქრისტიანათა გონებანი ჩვენი და თვანდი გულისა ჩვენისანი, რათა ვცხონდეთ და ვისვიცდეთ ცოდვილი მონანი შენი, სასუფევესა ძისა ღირსესისა ჩვენისა. და მე თუ მეუფებამ გვიკურთხევლა და დიდებულ თანადაუსაბამით მაინც მისი ყოვლა წმინდით და ცხოველსმყოფილით სულით მისი თუ არ დამარადის და უგუნითი უგუნისამდე ყოვლისა ცხოვრებისა ჩვენისა შესამედრებელი შენ ხარ სახერო და სარწმუნოები შენ და მოდაგვიფხარ ხელი წარვიშე და აგვიფხარ რამე სხვა შუამდგომელი არა გვსვენ ცოლ შენსა ჭირსა შინა და განსაცდელთა გვიჩვენე ძალი შედევნისა შენისა რამე თუ შენ ხარ მარადი სემწე ჩვენი და ცოდვათა გამხსნელი დედაო ღვთისა მაღლისაო ვიდაც შენ და შევედრებულნი ვისწენ ყოველთა განსაცდელთაგან მონანი შენი. დედოფალო მოხედენ ვედრებასა მონათა შენთასა და ვისწენ ჩვენ ყოველთა განსაცდელთა და მეუბნებათაგან. სიბნით ყველა წმინდა ღვთისმშობელო გვაცხოვნე ჩვენ. ჯვარია როგორ? ჯვარი. შენ და ქრისტე ღმერთო, სასვემო ჩვენო, დიდება შენ და ღმერთით აღდგომილმა ქრისტემ ჭეშმარიტმა ღმერთმა ჩვენმა მეოხებით და ყოვლადწმინდელისათვისა და მთავარ ანგელოზ წინათ მოციქულ მდევარ-მთავართა დებადით მოწამეთა დებადით ჯვარისათა წმინდისა ექვთიმე წმინდა რომლის სენებას აღვასრულებთ ჩვენ დღეს წმინდათა და მართალთა მშობელთა ღვთისათა იოაკიმ დანასითა და ყოველთა წმინდათა შეგვიწყალნეს და გვაცხოვნეს ჩვენ ვითარცა სახიერასა გაცემო ვალი. სულელო შვილო, პირველად ქუთაისის ისტორიაში ჩვენ ვდგევართ იმ ადგილას, სადაც 1924 წელს აი ამ ადგილას იყო ბრწყინვალე ტაძარი აღმაშენებლისა და დაინგრა იგი, დაანგრიეს იგი. აი ამ მიწუთი სოფლის სიბრძნეებმა კარგია, მაგრამ როცა სულიან მართავს თუთი სოფელს, იქ სულ ტრაგედია, ომი, ჭირი, სათქივარი, რევოლუციები. აი ეს სენი ჭირს დღეს კაცობრიობას და ბოროტი ძალა კარგად იყენებს ამას, დაშალოს ოჯახი, დაშალოს განათლების, დაშალოს ტაძრის ერთიანობა. ეს თუ არ იქნება, ჩვენ შვილებს ვერ ავხდით, თვისებაში, სათნოებაში პიროვნებას ვერ ავხდით. აი ეს დეფიციტია ქვეყანაზე და მსოფლიოში. აგვისტოს თვეში იმ ღამეს ღვთისმშობლის გამოცხადება იყო. ზოგი ამბობს მეუფეს მოჩვენებები დაეწყო, ეს უბედურები იძირებიან, იუბედურდებიან და რო. ინგრევა ყველაფერი, მისი სული და ჯოჯოხეთი ვერ ამას ვერ გრძნობენ. რა მითქრა ღვთისმშობელმა? საქართველო ჩემი წინხვედი ქვეყანა და ამ ქვეყნის ძლიერების უფლისწებების სასრულებაშიო. აი აქ რომ მივმართე ღვთისმშობელს 150 ტანკი გაბრუნდა აქედან, იცოდეთ. უომრად ღვთის ზალით სულმა გააბრუნა და დღეს ექვთიმე მთაწმინდელის სცენების დღე არის. როგორ შეიძლება რამე მოიგონო, ვინც სრულ სულით თვითსიძულსო და თუ სული ჩქონება არ გინდა რა გინდა ეკლესიაში, ან კიდე საერთოდ ღმერთთან მოფიქრო მივიდეო. ექვთიმე მთაწმინდელი, ეს დიდი მამა, მისი მამა საქართველოს მხედართმთავარი იყო, მაგრამ როცა მიხვდა რომ წუთისოფელი წარმავალია, წავიდა ათონის მთაზე, სიმდაბლით მორჩილებით, მაგრამ შვილი რო დაუტოვა მან თავის მშობლებს, თავის ცოლის ძმებს, მან ეს ექვთიმე ძევლად წაიყვანეს კონსტანტინოპოლში. როცა მამამ გაიგო ეს, წაიყვანა თავისი შვილი თავისთან და ასეთი ისტორია მის ცხოვრებაში. ექვთიმემ ქართული ენა დაივიწყა. მერე ღვთის განგებით თავად გახდა ბავშვი. და არ არის გადარჩენის იმედი, რა წამალი არ გაუკეთეს, იქ არ უშველა. ბოლოს ძეს უთხრა, შედი ძმაო, ჩემი შვილი მიკვდებაო და იქნებო აზიაროო, თვითონ მივიდა ღვთისმშობლის ხატთან ივერისა და ლოცვა დადგა მამა, რო შევიდა, მერე ეგონა შვილი გარდაცვლილა, ექვთიმე წამოგვიდა დადია ლოგიზე. რა იგელმისო შვილო, რა იმელმის მამიო, როგორ ახარ, კარგად ვარ უთხრა. რა მოხდაო? ჩემთან ქალბატონი მოვიდა ჩემთანო და თქვა, ექვთიმეო, შენი ავადმყოფობის მიზეზიაო, ქართული ენის დავიწყებაო. გადამსახა ჯვარი და წავადექიო და მამამ მიხვდა რომ ეს განგებით მოხდა და იცით ექვთიმე მთაწმინდელმა რამდენი სასწაული მოახდინა და რა არ მოუტანა ქართველ ერთს. აი ეს ბედნიერი დღეა დღეს ჩვენთვის. აი ამ დღეს პატრიარქის როცა გკურთხებით, ალბათ ტელევიზიით მოისმინდეთ, რომ გაავაძლიეროთ ლოცვებიო, როცა სული სირდება, ბოროტი ამ ხიბლებში გადადის. პატრიარქის ლოცვაში დღევანდელი დღე არის ჩვენი შენდობის, სინანულის დღეა ხალხო. მართალია ჩვენ გვიჭირს ყველანაირად, მაგრამ იცოდეთ, ძლიერ ვარ მსოფლიო არ დაგვეჯახებოდა ჩვენ დღეს. ჩვენ ვართ მთისერი, ჩვენი ენით, ჩვენი კაცობით, ჩვენი ისტორიით, ჩვენ ვართ იქ, სადაც უნდა ედგეს მთისჩეული ერი. მართალია ცოტა გადახრები გვაქვს, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, ის ცეცხლი ჩადებულია ყველა ადამიანში და დღევანდელი დღე არის ერთიანობის დღე. აი აღმაშენებელმა როცა დაიდგა სამეფო გვირგვინი ბაგრატზე, გიორგი ჭყონდიდელმა ასე დაალოცა. შვილო დავით, შენი და საქართველოს ძლიერება, საქართველოს სულიერ ერთიანობას შეიძლება და დღეს სჭირდება სიმდაბლე, მორჩილება, სუქძელება, ჭიანჭველა რომ ბინდე ფეხი და ვაჟკაცობას არავინ ჩაგიდ რომ მოარიდებ. აი ეს მთის კანონია. ჩვენ როცა რამეს ვითმენთ, არა ვითმენთ ჩემთვის, არა, ჩემთვისა რა თქმა უნდა, მაგრამ მთის გულისათვის ხალხო. აი ეს გვასწავლეს ჩვენო წინაპრებმა და უწმინდესმა უნეტარესმა ილია მეორემ დღევანდელ დღეს აი ასეთი ლოცვა შეადგინა. დღეს უნდა ეს წავიკითხოთ, ჩავიხედოთ ჩვენ გულებში რა გვაქვს წაქცეული, რა არ წაქცეული, მაგრამ გვახსოვდეს ერთი რომ კაცი როგორც ადგილად ცოდვილი იყოს, თუ მოუბრუნდება ღმერთს, უფალი შეგვინდობს და აი ამ მთელ დაწიოკებას, უბედურებას აგვედგენს ჩვენ იცოდეთ. ღვთისმშობლის კანონები ჩვენ ვერ ავდგებით, ხოლო სულით უნდა ავდგეთ და აი ეს ლოცვა სწორედ ამ სინანულით არის, ესე იგი წარმოდგენილი აი ჩვენ წინაშე, რომელსაც ახლა მე წაიკითხავ. ერთმანეთსაც უნდა მიუნდოთ ცოდვები. მეც უნდა მომიტევოთ ჩემი ცოდვები. უცოდველი არავინ არ არის. და როცა მიეტევა ცოდვები, არა, სატანა გარბის ხალხო. აღარ არის შურისძიება, დაუნდობლობა, გახსნილება, გარყვნილება, არაფერი არ არის, არც უბედურება არის. შურისძიება მოყვება და ეს შური აი კვდება იქ, სადაც ჭეშმარიტი სინანულია. ახლა მე წავიკითხებ ლოცვას, აქ წერია სრულიად საქართველოს შენდობის ლოცვა სინანულის. აი როგორ დიდ მნიშვნელობას აძლევს ჩვენი კათალიკოს პატრიარქი აი ამ დღეს და საერთოდ ამ ლოცვას. ახლა ეს მნიშვნელობა მე რო გეტყვით ერთად ვთქვათ ეს ლოცვა, ყველამ ერთად უნდა გავიმეოროთ ის სიტყვები, რაც მე გავიმეორებ. ერი და ბერი ერთად ვლოცულობთ დღევანდელ დღეს აი ამ წმინდა და წმინდა ადგილზე. წმინდაო, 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 უფალო საბაო, შემოქმედო ცათა და ქვეყანისაო, დაუსაბამო და დაუსრულებელო, უხილაო და მიუთდომელო, უძლეველო, სიყვარულო და სასვებაო, ჩვენო დიდება შენდა, ზეო ღვთისაო, უფალო იესო ქრისტე, თანაარსო და თანასწორო მამისაო, სიტყვაო მამისაგან მხოლოდ შობილო, ჩვენი ხსნისათვის განკაცებულო, ვარცმულო, ღერძით ამდგარო და ამაღლებულო, სიმართლით გამსჯელო ჩვენო და მონანულთა შემწყნარებელო დიდება შენდა. სულო წმინდაო უფალო, მამისაგან გამომავალო, რომელი ყველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა, უდროთა მკურნალო და ნაკლოვანთა აღუცრებელო დიდება შენდა. ბოლა წმინდაო სამებაო ერთარსებაო, განუყოფელო, ერთღვთაებაო, თაყვანისმცემელო არსთა გამრიგეო დიდება შენდა. ღმერთო ძლიერო, რომელსაგან ხელწიმება ცოდვა და მიტევებისა, შეგივდებით უხმარი მონანი შენი და მხევანი შენი, შვილნი საქართელო ისანი და გევედრებით, მოგვანიჭე განცდა ცოდვათა ჩვენთა და არა განკითხვა ძმისა ჩვენისა. წინაშე შენსა მოვიძრეთ მუხთა სულისა და ბორცთა ჩვენთათა და აგვიარეთ უჯულებათა ჩვენთა და გთხოვთ მოწყალებითა შენითა შეგვინდენ ჩვენ და წინაპართა ცოდვანი ჩვენი. ყველამ ერთად ვთქვათ, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. მოგვიტევენ პირველი და უმძიმესი ცოდვა ადამიანისა მარტავნება. ქედმაღალნი ვიყავით და ვართ, ვითაცა ცარინი თავთავნი პურისანი და მარად ვივიწყებთ სწავლებას ბრძენი სოლომონისას. ამ პარტავანთა შემუსრავს ღმერთი, ხოლო მდაბალთა მოსცემს მათ. ყველამ ერთად ვთქვათ, ცოდე უფალო ღმერთო. ცოდე უფალო ღმერთო. შეგვინდე და გვაპატიე შენგან განდგომად ტაძრებისა და მონასტრების კრევა, ეკლესიების შეურაცხყოფა და მისი მსახურთა დევნა, მართლმადიდებლური სარწმუნოების უარყოფა, უიმედობა, ულოცველობა, აღსარებისა და ძლიერების გარეშე ცხოვრება, მკითხალთა დაჯერება, ოთხშაბათ პარასკევ და სხვათა მარხვათა დარღვევა, შაბათ-კვირასა და დღესასწაულზე წირვა-ლოცვაზე დაუსწრებლობა, ამაო ცხოვრებით კვბობა, ყველამ ერთად ვთქვათ, შეგვინდე უფალო. გვაპატიე ღმერთო, უღისი მსახურება ქვეყნისა, სამშობლოს ღალატი, დაორგულობა, კაცთა კულა, ძმათა სისხლის ღრა, უზნეო ცხოვრების წესი და შვილთა არასწორი აღზრდა. ვთქვათ ერთად, ცოდე უფალო. ცოდე უფალო მშობლების მიმართ უპატივცემლობით, შეურაცხყოფითა და გულგრილობით დავივიწყე გაფრთხილება ესე შენი. წეული მციყოს დედმამის შემაგინებელი, ცოდე უფროსების დამცირებით, დაუფასებლობითა და განკითხვით, გარდაცვლილთათვის ლოცვის დაკლებით, მათთანაც ნაშრომთა და აღვასთა დაუცველობითა და დაუფასებლობით, საფლავთა მოულელობით. ყველამ ერთად ვთქვათ, შემინდე უფალო. შემინდე უფალო. დიდად ცოდე უფალო მრუშებით, მეუღლისა და ოჯახის ღალატით, მეძავეობით, ბილწებით, თვითმკვლელობაზე ფიქრით, ცოდე არაწმინდა ზრახვებით, ძილის წამებით, შურით, მეგობართა მიმართ ღალატით, სიძულვილით, სიტყვის გატეხვით, შფოთით,. რისხანებით, შურისძიებით, სხვისი ქონების მიტაცებით, სიხარბით, ქურდობით, ძალადობით, კაცმოძნეობითა და მომხვეწველობით. ვთქვათ ერთად, ცოდე უფალო. შეგვინდე უფალო ლოთობა, ნარკომანია, ბილსიტყვაობა, მტრობა და ღვარძლი, სხვისი განკითხვა, ეგოიზმი, გემოთმოყვარება, განდიდების სურვილი, ქონებისას ფულის ფლანგვა, გაჭირვებულთა დაუხმარებლობა, წყევლა, უქმეტყველება და ზიარება. ვთქვათ ყველამ, შემინდე უფალო. ჩვენცა უფალო, შენთან დაბათავს ხალხურთა სასულიერო პირთა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიისა შეგვინდე უღისად მსახურება შენი გაცემული აღვადგინე, შეგვეტიე და გვაცხონე ჩვენ ცოდე უფალო. ოი უფალო, უხმოდ რეკინი გევედრებით ჩვენ და წინაპართა და ყოველთა ქართველთა სახელით პირთა საქართველოისა და სამშაბლო საზღვარგარეთ ყოფთა ჩვენთა თანამემამულეთა სახელა შევთხოვთ, მოიხილე ჩვენს და დიდითა წყალობითა შენი და მრავლითა მოწყალებითა შენ აღხოცე უჯნულებანი ჩვენი, რათა აღსრულდეს ნათქვამი შენი, მეწამულიც რომ იყოს თქვენი ცოდვანი თოვლივით განვასფეტაკო, ჭიაფერივით წითელით რომ იყოს მატყლის ფილასავით ვაქციო, ნისლით წარხოცავ უჯნულებათა შენთა და ღრუბელივით ცოდვათა შენთა. მას შეახე ყოვლადწმინდა ხელი შენი სულსა და ხორცსა გულსა გონებასა ჩემსა და გავწმინდე ჩვენ. ყველამ ერთად ვთქვათ, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე. ეჭირვებული გევედრებით აღადგინე განამტკიცე საზღვარნი საქართველოისანი. დალოცე მამული ჩვენი და ყოველი მკვიდრი მიწისა ამისა. მტერნი და მბრძოლი ჩვენი მოყვარედ მოაქციე, მოგვეც მოწყალეო შეურგვებელი სიყვარული ღვთისა, მოყვასისა, მშვიდობა, სიბრძნე, თავდაბლობა, სიხარული, გული გონიერი, უნარი ცოდვათა მიტევებისა, უნარი კეთილი და ბოროტი გარჩევისა, დაგვაჩის სამოსელი სპეტაკი ნათლისღებისა, შეგვაერთე სიყვარულითა და ერთსულენობითა, რათა ვიყოთ ერთ სამწო და შენ იყო მწყემსი ჩვენი კეთილი. ყველამ ერთად ვთქვათ, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო შეგვიწყალე, უფალო ღმერთო გულთა მხილაო, ისმინე და შეიწერე აღსარება ჩვენი. მეოხებითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისა ღვთისმშობელისა და ყოველთა წმინდათა შენთათა და გვაცხოვნე ჩვენ სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა. ყველამ ერთად ვთქვათ ამინ. დღევანდელი დღე არის ჩვენი ერთად შეკრება იმისა, ვინ ვართ ჩვენ, საიდან მოვდივართ, საით მივდივართ, ვინ ანგრევს, ვინ აშენებს, ვინ წუთსაცომლის კანონებით ცხოვრობს, ვინ ღვთის კანონებით ცხოვრობს, ამას მხოლოდ ჩვენი სიდიდით შეიძლება მივხვდეთ და გავიგოთ. მაგრამ ტყვიანი კაცი ორჯერ ფას არ დაატყავს თავსო. ავიღოთ გინდათ ბოლო 20 წელიწადი. რამდენი ვანგრიეთ, რამდენი მოვკალით, რამდენი გავაქციეთ, რამდენი გავაუბედურეთ ეს პროცესები, რამდენი გავდევნეთ კიდე. ეს პროცესები რო სწორი ყოფილიყო, შედეგი არ გვექნებოდა. მას დღეს დაიბადა იცოდეთ ბაგრატზე ქუთაისიონში საგალობელი ღვთისა, ერთიანი საქართველოს სიმბოლოში, ქართველო ერთად ღვთისაკენ. და მე ამ დღეს მინდა დავლოცო ყველა ის ადამიანი, ვინც ლოცულობს და ვინც არ ლოცულობს, ისიც მოიქცეს ღვთის დებაზე. რაც მთავარია ლოცვის გარეშე ბოროტი არ განიდევნება, იცოდეთ ეს. მხოლოდ ლოცვით, მარხვით და კეთილი საქმით შეიძლება ბოროტმა თავი დაგანებოს. საქართველო ძლიერია. ძლიერია იმითაც, რომ შენდება გელათი, შენდება ბაგრატი, შენდება დავით და კონსტანტინე, ჩვენი ჯვარი,. გელათის სასვენები ჯვარი ეს ქურთველი ჯვარი უბედური ომას ვერ გაიგებს. ის მიწის შვილია და მატლები შეჭამს მას. ეს არის ჩვენი დროშა, სასულე აკადემიის დროშა, მომვლელი ზეცის მიერ იცოდეთ. ამ დროშას თუ არ ყოფილი, არ არის მართალი და ვერც ვერაფერს სწორს ვერ მიაღებთ. აი ეს იცოდეს ყველა. ეს დროშა დღეს ქადაგებს მსოფლიოს ხუთივე კონტინენტზე. ეს ქართველ ერთს მისცა უფალმა, იმიტომ რომ ბოლო მოსვლის წინა პერიოდი სწორედ ერთ-ერთი მუხლია, რომ ქრისტე ჯვარცხოვანი უნდა იქადაგოს მთელ მსოფლიოში და ქართველები ამას ქადაგებენ დიახ დღეს. მე მინდა დავლოცო ყველა ის ადამიანი, ვინც ჩვენ განათლების სისტემა გამოგიწერა ჩვენ. სასულიერო განათლების სისტემა ხალხო ლიცენზირებულია. ეროვნულ სიმაღლეზე ავიდა. აქ ბრძანდება ქალაქის ხელმძღვანელი ბატონი აკაკი გობოქიძე, მისი მეგობრები, პარლამენტის თავმჯდომარე, ჩვენი პრეზიდენტი, რომელმაც არ დაფიქრებულა ისე მოაწერა ამ დიდ საქმეს ხელი. მოდი მას გაუმარჯოს იმას, ვინც აშენებს და ვინც არ აშენებს. აი ამ ერთიანობის სიყვარულს დავდგეთ და ჩვენ არ გვაქვს უფლება გავყოთ ტერმო, ჩვენ ერთი ვართ ხალხო. იმიტომ რომ ეკლესია კონსოლიდაციას უკეთებდა ჩვენს ქვეყანას და ეს ჩვენი ერთად დგომა არ უნდა წავიდეს გაყოფისკენ. უფალი ერთია, უფალი გვაერთიანებს და ეს მარცვალი უნდა მოეტოს სრულიად საქართველოს. აი ეს დიდი მნიშვნელობა აქვს დღევანდელ შეხვედრას. ღმერთმა დაგლოცოთ შვილო, გამწარებული ბევრია. ამ 20 წლის ომმა ზოგს შვილი მოუკვლა, ზოგს სამსახური წაართვა, ზოგს რაღაცა ჩაუდეს დაიჭირეს, ზოგს რაღაცა ეს უბედურებაში, ომში, რა რევოლუციაში რა მოხდა, ხატო არ იყო რო ეჭემა ხალხსა, ორი საჭმელიც. მაგრამ გვახსოვდეს, რომ მიმართულება სწორია, ერთიანობისკენ, სიყვარულისკენ და ეს ქვეყანამ უნდა მიაქციოს ამას ყურადღება და როცა ეს პრობლემები მოიხსნება, ჩვენ ერთად დავდგებით, ერთად შევუდობთ ყველაფერს და ეს დღევანდელი დღე ღვთისმშობლის ნაჩუქარია, ყოვლა წმინდა სიამების ნაჩუქარია და მე ვათხოვ, რომ ის რაც გული გტკივა, წმენით მოღვარჩენოს უფალმა. აი ეს არის დღევანდელი ჩვენი შეხვედრის მიზანი და მნიშვნელობა. ყველას გლოცავთ, მადლობ მობრძანებისათვის, რომ არ დაგავიწყდათ ქართველობა, არ დაგავიწყდათ თქვენი ეკლესია და მე დარწმუნებული ვარ, მე გული დასხდება, რომ დღეს ჩვენთან ერთად არ იყო, მაგრამ ჩვენ მაინც მათთვის ვილოცებთ, იმიტომ რომ ეკლესია კიდევ ვიმეორებ, აერთიანებს საქართველოს და ეს სიმართლე ჩვენ ყოველთვის გადაგვარჩენს იცოდე. ღმერთმა დაგლოცოთ, გაგეხაროთ, იხარეთ ორსამე სოფელსა შინა, ჩვენთან არის ღმერთი. ქრისტე აღდგა, ქრისტოს ვასკრეს, ქრისტოს ანესტი. ესრე შეიყვარა ღმერთმან სოფელი ესე, ვითარმე ძეცა თვის მხოლოდ შობილი მოსცა მას, რათა ყოველსა, რომელსა რწმენეს იგი, არა წარწყნდეს, არამედ აქუნდეს ცხოვრება საუკუნო. ამინ. თანამედროვე ცივილიზებულმა სამყარომ ადამიანთა ყურადღება ფიზიკური არსებობისაკენ, მატერიალური კეთილდღეობისაკენ მიაპყრო. და სრულიად დაგვავიწყდა სული, რომელიც მარადიულია და რომელიც გარდაცვალების შემდეგაც განაგრძობს ცხოვრებას. ადამიანები გაამაყდნენ საკუთარი მიღწევებით, წარმატებებით, კერპად გაიხადეს საკუთარი თავი და დაივიწყეს ლოცვა, ეკლესია და თვით უფალი. ჩვენთვის, ქრისტიანებისათვის, ცხოვრება მიწაზე ესაა სკოლა, სადაც ვსწავლობთ თუ როგორ უნდა უზრუნველყოთ ჩვენთვის აღდგომა და მარადიული სიცოცხლე. დროა დავფიქრდეთ საკუთარ სულზე. ლოცვით, მარხვით, სინანულით, ურთიერთდანდობით, მიტევებით, სიყვარულით და კეთილსაქმეთა ქმნით განვიწმინდოთ საშინელ ცოდვათაგან და სული ჩვენი მოვამზადოთ მარადიულ სასუფეველში დასამკვიდრებლად. ჩვენი გადაცემა საუბარი მოძღვართან განკუთვნილია ყველა ჭეშმარიტი მართლმადიდებელი ქრისტიანისათვის. იგი დაგეხმარებათ სარწმუნოებასთან დაკავშირებულ საინტერესო საკითხების გადაწყვეტაში.